ეგმარებით ახლა წარმოვიდგინოთ და რეალურად დაახლოებით ესე იგი კილომეტრიანი მონაკვეთი არის რომელსაც მეტრი არის მეტრი 100 ხო ესე იგი კილომეტრიანი მონაკვეთია სადაც რეალურად გათვალისწინებულია აბსოლუტურად ყველა ინფრასტრუქტურული ელემენტი ბულვარის გათვალისწინებულია რა თქმა უნდა ეს არის ასეირნო ეს არის ველობილიკი ეს არის სპორტული მოედნები დია ეს არის დასრულებული რეალურად ეს არის ფილები რაც იქნება ასევე კეთება გვერდზე ეს არის ველობილიკი ეს დონისთვის ეს იქნება დასრულებული ზაფხულში უკვე გამოყენებისთვის იქნება აი ეს იქნება ბოლოსახე ამ დაგვარი ეს არის მოსასვენებელი ძალიან აქტიური საბავშვო გასართობი სივრცე სორნო ადგილებს თქვენ აი სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფები ეს და მუნიციპალიტეტს რენდერს გადავცეთ ადგილებიო სადაც უკვე განათავსეთ ესკიზები და სიმე იმის მიხედვით კარგია მიიღებს შემოსავალს კარგია სამუშაოების ნები როგორ მიდის ნორმალურია სამუშაოების ნები ნორმალური არის ფინანსურ რეჟიმში ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ 75% დასრულებული არის დანარჩენი უკვე კეთილმოწყობის და ძირითადად აი ამის ჩასხმა მიმდინარეობს ჯამი გამოდის 3 კილომეტრი და მე ანუ ადრე რაც იგივე დონის პროგრესი ჩვენ ფაქტიურად 63 მუნიციპალიტეტში გვაქვს რასაც ვაწარმოებთ სამუშაოებს ფაქტიურად 75 80 ზოგან 90% პირველი ფაზა რაც გვაქვს ჩვენ და რაც იყო დაანონსებული იმისი იქნება დასრულებული მაისი ივნისიდან ვიწყებთ უკვე გახსნას კონკრეტული სარგებლობისთვის გარდა ამისა მეორე ფაზა რაც არის ამ მეორე ფაზაში სხვა შორის ბათუმიც არის ვინაიდან ძალიან მასშტაბური არის ბათუმის ბულვარის მოწყობა და მისი დაკავშირება არსებულ ბულვართან და ასევე რუსთავში, ქუთაისში, გორში და რამოდენიმე კიდე დიდ ქალაქში გათვალისწინებულია მეორე ფაზის სამუშაოები. წელს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით დაიწყო განახლებული რეგიონების პროგრამა 63 მუნიციპალიტეტში. ქალაქ ობულეთში ვიმყოფებით, აქ სრულიად ახალი ბულვარი კეთდება, 900 მეტრი არის ჯამური სიგრძე. ძირითადი სამუშაოები პრინციპში უკვე დასრულებულია. ჩვენ ველოდებით, რომ სეზონის დაწყებამდე სრულად განახლებულ ბულვარს ჩავაბარებთ ქალაქ ობულეთს და შესაძლებლობა ექნება დამსვენებელს გამოიყენოს.